Venga, moti, moti. მოსახლეობის აზაფერაძის ქუჩის მოსახლეობის დაახლოებით 40 ოჯახის მოთხოვნა იყო რამდენიმე წლის განმავლობაში, რომ აქ აგეთებულიყო სანიაღვრე არხი, იმიტომ რომ ეს აქედან წამოსული წყალი და ეს ყველა იყრიდა თავს გზის ცენტრალური გზის მონაკვეთზე და იმასაც აზიანებდა გზის მონაკვეთზე და ძალიანად ამ გზის საფარსაც. ეს კარგი რაღაც გაკეთა, გამგებლობაში გამოიძებნა თანხა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის იმით 9000 ლარამდე ჩატარდა ტენდერი. ტენდერში გამოიმარჯვა ერთ-ერთმა ფირმამ, რომელმაც კეთილსინდისიერად შეასრულა თავის სამუშაოები. ამ ძირითად საკითხებშიდაც ძირითადად ჩარბული იყო აგრეთვე შორპნის დეპუტატი და მიაღწიეთ იმას, რომ ეს დღესდღეობით ეს არხი, წყლის არხი გაკეთებულია. ერთი კვირა რაც გაკეთა სანიაღვრე არხები და დაყოფილი ვართ რაც გაკეთა, მაგრამ გზაც გვინდა კიდევ ბარემ, რომ ესეც გაკეთდეს და ლამაზად იყოს უბანი. ძალიან კარგი სახე გაკეთა ბატონო, ეს სულაფერი სიგეთია, მაგრამ ბეტონის და ზუგარგიგები გაგვიგებენ კიდე. ბეტონი გვინდა და იყოს აუცილებლად ბატონო. ბეტონი არხის გარდა ბეტონი უნდა იყოს აუცილებლად. აი მე ეს კარგი გაკეთებულია სულაფერი. დაბაში რობანში მთავრდება სამიაური არხის მოწყობა, ეს არფერაძეების რობანში იყო ესეთი ფიზის მონაკვეთი, რომელიც მოედინებოდა შემიშედეგათ წყალი და განუდიოდა აზიანებდა ქუჩებსა, შედიოდა მოსახლეობაში. გაკეთდა სამიაური არხი დაახლოებით 150 მეტრზე, მას სახარჯავა საპროექტო ღირებულება იყო 12000 ლარი და ტენდერში შედეგათ მე მოხდა ესე, რომ გამარჯვებულმა გაიმარჯვა 9200 ლარში, რომლის შედეგად შესრულდა ეს სამუშაოები. შესრულებულია როგორც საჯარო ხარისხიანად, აქ ლითონზეა, ლითონით გაკეთდა სამიაური არხი და არის დასასრულებელი რაღაც ნიუანსები კიდე და მოხდება, მე მგონი, ამ გირიშმის დასრულება, მოხდება მიღება ჩაბარება.